ლექსი არსენაზე. ვინ იყო გმირი არსენა? მას ყველა კარგად იცნობდა. დიდარ ღარიბის გარჩევა ძალიან კარგად იცოდა. ნეტა, ასეთი არსენა კიდევაც იბადებოდეს. მისი ნათქვამი სიტყვები ხალხს მალამოდას ცხებოდეს. ცუცს მასზე არ ვინ ამბობდეს, ყველა სიკეთეს სჩიოდეს. ნეტავი მართლა ამ დროში ბევრი ასეთი ჩნდებოდეს. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ლაურა. დიდი მადლობა, ქალბატონო ლაურა. შუქი. სოფლად შუქი რომ მოვიდა, დიდ პატარამ გაიხარა. ყველას ოჯახი განათდა, შუქი ყველამ გაიყვანა. მაგრამ ორ მეზობელს შორის უჩვეულო რამ ხდება. ვალიკოს შუქი უკვე აქვს, ზაქრო შუქგარეშე რჩება. ზაქარიას შუქის ხაზი ვალიკოს ხის ტოტთან მოხვდა. აუცილებელი გახდა ვალიკოს ხის ტოტის მოჭრა. ვალიკო რომ გაჯიუტდა, შეთანხმებით ხე არ მოჭრა. ზაქარიამ არ დაუთმო, დიდზე დიდი ჩხუბი მოხდა. არას გარგებთ, მტრობა, შუღლი შერიგდით და დადეთ ზავი. მეზობლური მორიგება მართლაც კარგი რამე არის. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ლაურა. უღრმესი მადლობა, ქალბატონო ლაურა. უკანასკნელი იმედი. უკანასკნელი იმედით ცოცხლო. ვცდილობ გაჩუქო შენ ჩემი გული. ზედ არ მიყურებ, შენ სხვაზე ფიქრობ. შენ დამიტანჯე, ობოლი სული. იმას სხვა უყარს, რატომ არ გჯერა, მისთვის ვიქნები ყოველთვის ლანდი. მე მას არ მიცემ იმის უფლებას, რომ ჩაგიბუდოს მან გულში დარდი. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. დაკარგული გული. მინდა ვისწავლო გადაყვარება. რაცი არავინ არ მეყვარება. უსიყვარულოდ, ვინც მებრალება სულ მალე ნისლებს მიეფარება. სასტიკი არის წუთი სოფელი, მას სულ არავინ არ ებრალება. მიტოვებული ეული გული მოკვდება, სადღაც დაიკარგება. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ჯონი პაპავა. დიდი მადლობა, ბატონო ჯონი. სიბე. როგორ უგულოდ მომექცა ბედი. გაფრინდა ჩემი ნანატრი მტრედი. გაქრა, წაიღო ოცნებად კბილი, აღარ დაბრუნდა. ისე დაობერდი. ახალგაზრდობა ისე გაფრინდა. ჯეროდა შენ რომ დაბრუნდებოდი, მე არ მჯეროდა, რომ ჩემს გულიდან შენ სამუდამოდ გაფრინდებოდი. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. სიბე. როგორ უგულოდ მომექცა ბედი. გაფრინდა ჩემი ნანატრი მტრედი. გაქრა, წაიღო ოცნებად კბილი, აღარ დაბრუნდა. ისე დაობერდი. ახალგაზრდობა ისე გაფრინდა. ჯეროდა შენ რომ დაბრუნდებოდი, მე არ მჯეროდა, რომ ჩემს გულიდან შენ სამუდამოდ გაფრინდებოდი. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. თამუნა. სადაც არ უნდა წახვიდე, მაინც გიპოვნი თამუნა. შენ საყვარელმა მამიკომ შენი თავი მემარგუნა. დედა შენს ყავას მივართმევ, მამა შენს ღვინით დავათრობ. მიუწვდომელო თამუნა,
ჩემს სიყვარულით გაგათბობ. მე სიყვარულით გაგათბობ შენს დამთანხმდები, მოტყდები. ორივე კარგად ვიცხოვრებთ. ჭაღარათმებით მოვკვდებით. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. გასაჭირი. ერთი წამით მოვა დენი, სიხარული დიდია. ამ თავრობას ჩვენი ერი სულ ფეხებზე კიდია. ჯიბეები გაისქელეს, აიშენეს ვილები, ცოლებს არ ამუშავებენ, გაიჩინეს ვირები. ლექსი გამოგიგზავნა ბატონმა ელგუჯა ნიკოლაძემ. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. მენატრები. თვალებს დავხუჭავ, სიზმარში ხედავ. მოგეფერები, ყველაფერს ბედავ. თვალებს გავახელ, ცხადში რომ ხედავ, შორს გაგირბივარ. ვერაფერს ბედავ. მე ვერავ ბედავ რომ მოგეფერო, გულში ჩაგიგრა, მოგართვა ვარდი. მინდა აგიხსნა შენ სიყვარული და გაგიმხილო მე გულის დარდი. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. პოლიცია. გვიცავს ჩვენი პოლიცია. სახლში მიაქვს ჩვენი ფული. ყაჩაღი რომ არ დაგვესხას და არ ამოგხადოს სული. ჩვენზე ფიქში ცოდვილები ღამეს გარეთ ათევენ. საწყალ ხალხს ფულს ასძალავენ, თავიანთ ხალხს არ ამხელენ. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. უსათაურო. შენ რომ დამწყევლო, ლოცვად ჩაგითვლი. სილა გამაწნა, კოცნად ჩაგითვლი. შენ რომ მიკბინო, წკენად ჩაგითვლი, ფეხს ამომარტყავ, გოლად ჩაგითვლი. რომ ჩამეხუტო, მე შეგიყვარებ. გულს დანა ჩამცე, მე შეგიბრალებ. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. სინანი. საფრანგეთი მევიარე, ნახე კანი და ნიცა. იტალიაც მოვიკითხევ ჭამე კარგი პიცა. აქანე რომ ჩამევედი, ეს რა ვნახე ციცა. ყველა იმის საქმეს არჩევს, ნეტავ ვინვის მისცა. ასე რა ვაწავთ იყო მშობლიური მიწა, წინაპრების ტრადიციებს ერი გაეფიცა. სად გინახავთ ქართულ ვაჟკაცს უშნოთ ეტინგიცა. ამას საფრთხო ღმერთო, ნეტავ ამ ხალხს ჭკუა მისცა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ტარიელ კლავიცე. დიდი მადლობა, ბატონო ტარიელ. ბედი. ბედის არჩევა არ შეიძლება. თვითონ აგირჩევს ბედი. მას შეუძლია გზას დაგაყენოს, განახოს შენი მტრედი. მას შეუძლია გზას აგაცდინოს და მოჰკლას შენი მტრედი. ანგელოზივით ცაში აფრინოს შენი თეთრ ფთება მტრედი. და თუ ბედმა გაგიღიმა, იგი არსად გაუშვა. გულში მაგრად ჩაიკარი, ურნაში არ ჩაუშვა. თუ არა და ბედი დაგსჯის, შენზე სხვას გააცინებს. ლოთად მკვლელად გადაგაქცევს, ციხეში გაგაცინებს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. სადღეგრძელო. ჭიქას ავიღებ, შენ დაგლოცავ, შენ გაგიმარჯოს. თუმცა გოგო ვარ და მაინც დაავლევ შენ სადღეგრძელოს.
ღვინის ნაცვლად გველის შხამი რომ მომაწოდონ, სიკვდილის წინაც შენ დაგლოცავ, შენ გაგიმარჯოს. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი მარიზა. დიდი მადლობა, ქალბატონო მარიზა. წადი გებედრები, გულს ნუ დამიჩაქრავ. მე შენზე ისედაც ვიდარდე. რას გადამეკიდე, რა გინდა, რას მერჩი. არ გესმის, არ მინდა მიყვარდე. ოღონდ გებედრები გული არ წაიღო. რად გინდა ზედმეტი ბარგი, გული დამიტოვე რომ შიგ ჩავიტიო ჩემი მწუხარება და ჩემი დარდი. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ქეთი კურტანიძე. დიდი მადლობა, ქალბატონო ქეთი. ლოთი. სისხლის მაგივრად სპირტი მაქვს. მე ვეღარ ვამჩნევ გოგონებს. სამაგიეროდ სპირტს ვაჩვევ სისხლის მოყვარულ გოგოებს. ვეღარსად ვერ ვემალები ლომკა ავკიდე გოგოებს. მინდა მეც გადავეჩვიო, რომ ჩავეხუტო გოგონებს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. ბებია ჩემი. ყველაზე მეტად რომ მიყვარს ბებია ჩემი ცისანა. იმიტომ მომწონს ზღაპრები ხუთკუნჭულა და ცისკარა. ზოგჯერ ბუზღუნა, მტირალა, მაგრამ არ არის მყვირალა. ამიტომაა რომ მიყვარს ბებია ჩემი ცისანა. ბევრჯერაც ხედავს სიზმარში თევზი რომ უდევს ქინძმარში. ხანდახან დაესიზმრება თავს ყოფს ქათამის ნისკარტში. ნუ გეშინია ბებია, კიდევ დაგრჩება ქონება. გაიარ გამოიარე, გაიხალისე ცხოვრება. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი თეიმურას ამირანაშვილი. დიდი მადლობა, ბატონო თეიმურას. დაღუპულო საქართველო. ღმერთმა მისცა საქართველოს ლამაზი და კოხტა მიწა. ბუნებაში ყვავილები ხალხს თაფლი და ფუტკარს ფიჭა. მაგრამ ყველაფერს გვართმევენ ქართველია ისევ მტერი. ყველაფერი რომ გაყიდეს, დაგვიტოვეს ჭუჭი, მტვერი. დაგვრჩა ერთი დედაენა, რითაც თქვენ ვერ დანაყრდებით. ყველაფერი რომ გაყიდეს, ხალხს ყიდიან განვადებით. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. ჩემო ბედკრულო სამშობლო. სამშობლო მიყვარს ძალიან. სამშობლო ნატრის თვალია. სამშობლოს ვეტრფით ყველანი მისი მზე საფიცარი. სამშობლო არის ნეტარი კოკორი ჩემი სულისა. სამშობლოს სახელს ვფიცულობთ, თავი არ დაგვიზოგია. სამშობლოს განდიდებისთვის ყველანი დამივალია. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი მიხეილ ახვლედიანი. უღრმესი მადლობა, ბატონო მიხეილ. გასაჭირი. გარეთ წვიმის წვეთებია, შიგნით ჭერი მენგრევა. უპენსიო პენსიონერს ფიალები ევსება. სახელმწიფოს სიმწრისაგან ბიუჯეტი ეცლება. ფულებს თვითონ იჯიბავენ, ხალხს კი ლაფი ესხმება. სახლებს სხვები იშენებენ, მე კი სახლი მენგრევა. ვის მოვთხოვო სამართალი? პრეზიდენტი ბერდება. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ნესტან ქადაგიშვილი. დიდი მადლობა, ქალბატონო ნესტან. სურვილი. იმ დღეს რომ გნახე, სიგარეტს ეწეოდი. მთელი არსებით ეძალებოდი. ბოლი გეხვია ირგვლევ სახეზე, მე კი შენი ცქერით ვიტანჯებოდი. ნეტავ მაგცია მე სიგარეტად, რომ ამწიო მაგლამას ხელში, შენს ტუჩებს მხოლოდ ერთხელ შევეხო და მე თუნდაც დამწვა ცეცხლში. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ეთერი. დიდი მადლობა, ქალბატონო ეთერი.
სიყვარულის ძალა. შეიძლება მეფის ასულს შეუყვარდეს გლეხის ვაჟი. მეფის წულსაც შეიძლება შეუყვარდეს კონკია. სიყვარულზე ლექსის წერამ აღმაფრენა მომცა დიდი, შენ გეკუთვნის ჩემი გული. ეს ლექსებიც შენ გეკუთვნის. შემიძლია შენთვის დავთმო ეს ქვეყანა და სამოთხე. წამოვიდე სადაც შენ ხარ, თუნდაც იყო ჯოჯოხეთში. ლექსი გამოგიგზავნა ქალბატონმა ცისნამმა. დიდი მადლობა, ქალბატონო ცისნამ. იმედის მომცემი შემოდგომა. არ მინდა ის თქვა, რაც უკვე სხვამ თქვა. და სხვისი სიტყვა გავიმეორო. მაგრამ ამ სიტყვებს ვერ გავეკეცი. ძლიერ მიყვარხარ. შემოძვირფასო. ეს შემოდგომა იმედით მავსებს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. თუ სიყვარული ჩემი ვერ შეძელ, მეგობრობა ხომ მაინც გვექნება. ლექსი გამოგვიგზავნა ქალბატონმა ცისნამმა. დიდი მადლობა, ქალბატონო ცისნამ. გელოდები რა გაუძლებს ამ უღმერთ ლოდინს. გელოდები მხოლოდ ერთხელ მოდი. განა გული მინდა გთხოვო, სიყვარული გთხოვო. არა, შორით დამენახვე, თვალს შეგავლებ. მხოლოდ მერე წადი, ისევ წადი, რომ არ მოგეგონო. შენ ვინ იყავ, მე ვინა ვარ და ვინ დავჭით ბოლოს. ჩუმად თვალზე ცრემლს შევიშრობ. დაგილოცავ გზაკვალს და არავის არ გაუმხელ ამ ბედნიერ ზღაპარს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი თენგო რამაზაშვილი. დიდი მადლობა, ბატონო თენგო. ნათია. მივდივარ ქუჩაში და ბნელა ძალიან. ეს ხამე მაგონებს შენს თმებს ნათია. მე მინდა გითხრა მიყვარხარ ძალიან და ეს ყველაფერი სულ შენი ბრალია. თმაში ჭაღარაც შენი ბრალია, დარდი და სევდაც შენი ბრალია. რომ არ მენახე ალბათ ნათია, ვერ ვიცოცხლებდი უშენოთ ნაღდია. შენი თვალები ისეთი ლაღია, ბროლის ტბას აკავს, ჩემო ნათია. ბროლის ტბაზეა თეთრი თოლია და ეს თოლია შენ ხარ ნათია. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი როსტომ გაჩეჩილაძე. დიდი მადლობა, ბატონო როსტომ. ტერაქტი. სანამ ცოცხალი იქნება ის ბინ ლადენი ბატონი, განვითარებას მოაწყობს ჯიშთალიბების პატრონი. გააჩანაგა ნიუ-იორკი და აფეთქა ატომი. ხალხს მოსვენებას არ აცლის მუსულმან კერპი ბატონი. ესუსამაი ვინ არის, რომ გააჩაღა ომი. თვით მიწაში მიიმალა თალიფთა შავი ლომი. ლექსის ავტორი გახლავთ გაგა კირკიტაძე. დიდი მადლობა, ბატონო გაგა. ჰარი ჰარარი. ღამე ძილის მოსვენების. არა ფიქრის, არა დარდის. დღე ლხინის და კეიფობის, დროისედაც სწრაფად გარბის. მოვილხინოთ, დრო ვატაროთ დებთან, ძმებთან, მეგობრებთან, კეთილ ნათესავებთან და ყველა კარგის სურველებთან. ასე ტკბილად განვლოთ ჩვენი ხანმოკლე წუთი სოფელი, რადგან ბოლოს მიწა არის ჩვენი დედა და მშობელი. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ლაურა. დიდი მადლობა, ქალბატონო ლაურა. მეზობლის გოგო. მეზობლის გოგოს როცა უყურებ, გულში მენთება ცეცხლი. რამდენიც არ უნდა ელაპარაკო, შეაყარე კედელს ცერცვი. ის კი არა და მე მგონი აღარ ვარგივარ კაცად. თავით გადავხტი მერვედან 600 ლარის ფასად. ექიმთან ახარ, მისასვლელიო 2 დღის წინათ მითხრეს. ამიტომაა რომ დავსდევ სახლში კატებს და ვირთხებს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი თეიმურას ამირანაშვილი.
დიდი მადლობა ბატონო თეიმურას. მონატრება. მენატრები. ყოველ წუთს. დღისითა თუ ღამით. მოდი მალე გელოდები წუთი წუთს და წუთი წამს. მოდი თორემ წუთი მისდევს წუთს, თუ არ მოხვალ ინანებ, ყოველ წუთს და ყოველ წამს თუ არ მოხვალ მიხვდები ღმერთი რომ არ გწამს. ლექსი გამოგვიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ლატო. დიდი მადლობა ლატო. უსათაურო. ბედი არ მქონია. ადრე ვერ შეგხვდი. რომ ყოფილიყავ შენ ჩემთვის ერთი. მე შენ ყველაფერს განაცვალებდი. უშენოდ სიცოცხლეს. არც ვისურვებდი. ეს ჩემი ცხოვრება რაც სუდად აეწყო. დარდი და ვარამი ერთმანეთს წაეწყო. და ვცხოვრობ ჩემს თავთან ვით სული, ეული. ეს ჩემი ტრფობაც გახლავთ. წამებული. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ცისნამი. დიდი მადლობა ქალბატონო ცისნამი. ჩემო ბინდო სოფელო. ჩემო ბინდო სოფელო, რა ლამაზი ხარ მთებითა. შემოგცქერიან ხეები ნაზი ტოტების ქნევითა. და მინდორ მწვანე ბალახით აყვავებული ხევითა. და წუთი სოფელს ამშვენებს, როგორც ბუნება ქვეყნისა. ლექსი გამოგვიგზავნა ლევან ქეშელაშვილმა. დიდი მადლობა ბატონო ლევან. მამული. ჩემი თვალის სინათლეა, ჩემი გულის სქერა. მე სიცოცხლეს შეველევი, საქართველოს ვერა. ლექსი გამოგვიგზავნა ქალბატონმა ნანამ. დიდი მადლობა ქალბატონო ნანა. ბუნება. ბუნება, რაც ჩვენ ღმერთმა გვიბოძა, მას სჭირდება დიდი სიფრთხილე. და თუ ჩვენ რამე დავარიახეთ, ჩვენ ამას მალევე უნდა მივხვდეთ. და თუ ვერ მივხვდით, ჩვენ რა ერი ვართ. მაშინ ბუნება არ ყვარებია. და თუ კი მივხვდით, ჩვენი ბუნება სხვისთვის იქნება არნახულება. ლექსი გამოგვიგზავნა მირიან შინჯიაშვილმა. დიდი მადლობა ბატონო მირია. სიყვარულო. სიყვარულო უშენოდ ვერ ივლის ქვეყნად ვერავინ. შენ ახარ ყველას ბატონი, შენი მონა ყველანი. ხოდა ჩემს გულში შემოხვალ როგორც ნატყორცნი, ის არის გულში შემერჭვე წვეტითა მატკინე გულის ფიცარი. ლექსის ავტორი გახლავთ გოგიტა ჩიმჩიური. დიდი მადლობა ბატონო გოგიტა. უსათაური. გაზაფხულის საღამოა, წყნარი, ნაზი, 7, 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი უტა ციკლაური. დიდი მადლობა ბატონო უტა. თვალი. თვალები ღრმა არის, იდუმალებით და ნატვრით სავს. თვალები რა არის თუ კი შენ ოცნებით არავინ აგავსებს. თვალები ჩუმია, საკუთარი განცდების გაყიდვა იცის. თვალები ხვდებიან, რომ სადღაც ქუჩასთან ვიღაცა გიცდის. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი მადონა ხაჯიძე. დიდი მადლობა ქალბატონო მადონა. პირველი გრძნობა. მტკაველი რა, ერთი მტკაველი. მტკაველი არსად დაუტოვია. დაუტოვია ნას გრძნობას გული, სულ მთელი გული
დაუთოვი. და პირველ თოლში პირველ სიყვარულს ბრძოლა არასდროს შეუწყვეტია. ყველა ბევრია, ყველა მეტია, პირველი გრძნობა მხოლოდ ერთი. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით სესი. უღრმესი მადლობა. სესი. კეკელა და მარო. მარგალიტი ამოდუხდა, ამოჩუხჩუხდა წყარო. ნეტავს სათხარ, ჩემო კარგო, საყვარელო მარო. ამას წერს შენი კეკელა, მითხარ, სადახარო, რომ მოგძებნო და ვიმღეროთ კეკელა და მარო. კოლექტივი აღარ არის, შრომის დღეები აღარ გვაქვს, რაღა დავითვალოთ, მოდი მაინც ვიმღეროთ კეკელა და მარო. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ლამარა შამილაძე. დიდი მადლობა, ქალბატონო ლამარა. უსათავი. გელოდები, რა გაძულებს ამ უღმერთო ლოდინს? გელოდები მხოლოდ ერთხელ მოდი. განა გული მინდა გთხოვო, სიყვარული გთხოვო. არა. შორით დამენახვე, თვალ შეგავლე. მხოლოდ. მერე წადი, ისევ წადი, რომ არ მოგიგონო. შენ ვინ იყავ? მე ვინა ვარ? და ვინ დავჭით ბოლოს? ჩუმად თვალზე ცრემლს შევიშრობ. დაგილოცავ გზაკვალს და არავის არ გაუმხევ. ამ ბედნიერ ზღაპარს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი თენგო რამაზაშვილი. დიდი მადლობა, ბატონო თენგო. უსათავი. თავადის ბიჭს გავყებოდი ცოლად. ფულიანი და დიდარი ქალი. წაგეკიდა ცეცხლი, ჩემო მაშვალო, რას მერჩოდი? რად დამყუპე ქალი? შემიჭამა, თუ კი რამე გამაჩნდა, გავღარიბდი. ცნემლის მომდის ღვარი. ცოლაც თავად იმისთვის გავყევი, რომ მეყიდა მე იმისი გვარი? ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით იღბლიანა. დიდი მადლობა. გენერალი. ჩვენ ყავს ერთი გენერალი. მუქთახო რაგაცია. აფეთქებენ, არ აკვდება, აგდებენ და არ ვარდება. აგინებენ, არ ახვდება, აფურთხებენ, იცილებს. ნეტა რამე მოუვიდეს, გავიხარებთ, ვიცინებთ. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ირაკლი ირემაშვილი. დიდი მადლობა, ბატონო ირაკლი. მუზა. მონოპოლია ავიღე. ასტაც ჩემია, ფურცელიც. გაფრენილ მუზას ვაგიჟებ, ვითომ რაიმეს უშველი? გაგიჟებულა ქვეყანა. რა დროს კითხვაა დაწერა. მუზა მემშველის, მე მასა. ეს კი არ ესმის ყველასა. ასეა, ჩემო ბატონო, სათქმელი ძალზე ბევრია. დანარჩენს მერე განვაგზობ, ამ ლექსში არ ჩამეტია. რა ვქნა, ესა ვარ, რაცა ვარ. რაღაცით მეტიც, ნაკლებიც. არც მიწისა ვარ, არც ცისა, არც ყველასი ვარ, არც თქვენი. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ჭუპლი. დიდი მადლობა, ჭუპლი. უსათავი. რა დამავიწყებს იმ პირველ კოცნას, პირველ განცდას და პირველ სიყვარულს. იმ გაზაფხულის მზიან დღეს ნათელს არ დავიწყების დროსა და წამებს. რა დამავიწყებს იმ პირველ კოცნას, პირველ განცდას და პირველ სიხარულს. რა დამავიწყებს იმ გულისცემას, რომელიც მაშინ მე განვიცავ. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი პაატა პაჭკორია. დიდი მადლობა, ბატონო პაატა. თბილისო. მიყვარს თბილისი მთვარიან ღამით. მესმის ჩურჩული მტკვრის და ალაზნის. მოგონებებში ძლიერ ჩაბმული შენს სილამაზეს
დავეხარბები. გათენდა კიდეც, მაშინ გავიგე მე მძინებია ქართლის კალთაზე, მხურვალედ ზეცას მივაპყარ თვალი და მაინც შენი მწყურს მე ამბორი. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ნანული. დიდი მადლობა, ქალბატონო ნანული. ბასტიბუბუს კარუსელი. ბასტიბუბუს კარუსელი დატრიალდა ხალისით. ბავშვებს გული აუთრთოლდათ ჟვიამულის ხმა ისმის. ზოგი ამბობს ლექს გამოთქმით, ზოგიც ცეკვავს შალახოს. გოგიჩაკი დახტამდგარი საჩუქრებით ამაყობს. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ნესტან ქადაგიშვილი. დიდი მადლობა, ქალბატონო ნესტან. გურია. აფრასიონ მიდიოდა გურაზოულ ტბაზე. არც სიამკა, არც აბდალი არ ხვდებოდა გზაზე. ანკესი და ბჟოლიჭია ბევრი ქონდა მადლზე, ბლომად თევზი დაეჭირა სახელმწიფოს ჯავრზე. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ბუდაღა. დიდი მადლობა, ბატონო ან ქალბატონო ბუდაღა. პატარა. სულ პატარა ვარ, სულ ციცქნა. მიყვარს ხტუნვა და თამაში. ძალიან მომწონს საჭმელი, ძეხვი, ყველი და ლავაში. ისე კაცმა რომ შემხედოს, სულაც არა ვარ პატარა. სახლში მიგდია წიგნების ერთი პატარა კარადა. ლექსებს სულ მუდამ მკითხულობ, არ ვარ ძალიან ზარმაცი, ისე კი მომწონს, როდესაც ცალფეხზე უყვართ ბარბაცი. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი თეიმურას ამირანაშვილი. დიდი მადლობა, ბატონო თეიმურა. უსათაურო. ჩვენ ამდენი კვერცხის ჭამით აგვიმსუყდა გულები. ნეტავ 5 წუთით მოგცა ზემოთ მსხდომთა ფულები. ლექსი გამოგეგზავნა არჩილმა. დიდი მადლობა, ბატონო არჩილ. დედაენა. დედაენა არის ბურჯი წერა-კითხვის სწავლებისა. ვინც ისწავლის დედაენას, მას ექნება დიდი რწმენა. იაკობ გოგებაშვილმა შეგვიდგინა დედაენა. ვენაცვალე ამის დამწერს. მან გვასწავლა ჩვენი ენა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი მირიან სინჯიაშვილი. დიდი მადლობა, ბატონო მირიან. საათი. მე საათი მაქვს ისეთი, ბევრი შურით რომ გასკდება. ყველა ქვეყნის დროს აჩვენებს და ფოსფორისფრად ნათდება. ბროლში ჩასმული შუშა აქვს და ვარდნითაც კი არ ტყდება. მაღვიც არაც აქვს, კომპასიც და ხელზეც კარგად მაგრდება. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ცუმარა. დიდი მადლობა, ბატონო ცუმარა. უსათაურო. შენ თუ წახვალ, მეც გამოყვები. მე არ გაგიშვებ შენ არსად, მარტო. მე ხომ უშენოდ წამსაც ვერ გავცლებ. მე უშენოდ ხომ ვეღარ ვიცოცხლებ. ჩემო ერთგულო დასაყვარელო ბიჭო, შავთვალა. მე შენ მივარხარ. ლექსის ავტორი გახლავთ თამთა. დიდი მადლობა, თამთა. ლოდინი. ლოდინმა გამიჩინა ჭახარი. ცხოვრებამ გადამღალავ ხვდები, ფიქრები ყინვასავით დამზრალა ჩემს სიმყუდროვეში ვრჩები. ოცნება დაემსგავსა ზამთარს, ფიფქები უჩვეულოდ მოდის. ქეკავ გახუნებულ დავთარს, როდემდე გავუძლო ლოდინს. ლექსის ავტორი გახლავთ მარი გრძელიძე. დიდი მადლობა, მარი. ეს სიყვარული. ეს სიყვარული. ასე ლამაზი, ასე ნაზი და ასე კარგი. მაგრამ ძვირფასო მინდა იცოდე რომ სიყვარული როგორც ვარდია. სუნიც კარგიც აქვს, ფერიც კარგი აქვს, მაგრამ ეკლები
ძალზე ბასრი აქვს. იფრთხილე კარგო, ეს ეკალი რომ არ მოგეკაროს. არ მოგეკაროს. თორემ ჩვენ შორის როგორც სხვებს მოსდით, ჯოხი არ გატყდეს ბოლო წამებში და სიყვარულის ცეცხლი ძლიერი არ გამონელდეს მე და შენს შორის. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი როსტომ გაჩეჩილაძე. დიდი მადლობა ბატონ როსტომ. უსათაურო. მინდა მოგეფერო პატარა თითები და გული გაგიდბო ლამაზი სიტყვებით ჩემზე ოცნება. ნუ თუ დაგღალა რა უყო ამ ჩემს გულს პატარას. ფიქრები ტირიან სანთლები, ნუ თუ არ გჯერა ჩემი სიტყვების. მე პატარა ვარ, მაგრამ ვიზრდები და ჩემს ოთახში გრთიან სანთლები. მიყვარხარ ღმერთს გეფიცები, ოღონდ დამიბრუნდი, ამას გევედრები, ოღონდ დამიბრუნდი, კლავაც გელოდები. ლექსის ავტორი გახლავთ ნინო გოგიჩაიშვილი. დიდი მადლობა. უსათაურო. თბილისში ვარ რუსთაველზე. თვალს ვადევნებ ლამაზ ქალებს. შიშველ ჭიფს და აბურცულ მკერდს ახლოს არვინ არ მაკარებს. რა ვქნა, ცქერით ვეღარ ბძღები, მათთან ყოფნა გამახარებს. მინდა ყველას მივეფერო, გული ურცხვად მიფანცქალებს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ვაჟა ჯებისაშვილი გორიდან. დიდი მადლობა ბატონო ვაჟა. ნანას მაგ თვალებს რომ აჟუჟუნებ ენუქანთ ნანაო, სიეშმაკით არვინ არის ქალი შენისთანაო. ნანა, შენი თვალის ჭუტვამ გულში დამცადანაო. ნეტა დამალაპარაკა შენთან ხანდიხანაო. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი კაკო. დიდი მადლობა ბატონო კაკო. დარჩი ჩემთან. მაბადი, გეხვეწები, ნუ წამიხვალ შორს. დარჩი ჩემთან, გევედრები, გონი ასე სჯობს, სივნიავს არ მოგაკარებ. ავფრინდებით საში, დარჩი ჩემთან, გევედრები, მე წაგიყვან სახში. გადი ბიჭო, გამეცალე, გამანებე თავი. შავი ზღვა უნდა გავცურო, მოაცურე ნავი. არ დაიშალა ლამაზმა, შემოაცურა ნავი. სადაც უნდა იქ წასულა, სად მაქვს მაგის თავი. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი თეიმურას. დიდი მადლობა ბატონო თეიმურას. სამშობლო, ეს უბრალო სიტყვა არ არის. სამშობლო, ეს სულის და გულის ნაწილია. სამშობლო, ეს უზენაესი სიყვარულია, რომელიც გულში სადუდად დამარხულია. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ლამარა შამილაძე. დიდი მადლობა ქალბატონო ლამარა. 20 თეთრის მათხოვარი. მეტროში დგას პოლიცია. ჟეტონს ითხოვს გაცხარებით. თუ ჩააგდებ, გაგატარებს, თუ არა და გამწარდება. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ლაშა სამადაშვილი. დიდი მადლობა ბატონო ლაშა. თბილისი. დაღამდება, გათენდება ჩემს საყვარელ თბილისში. ზამთარში თუ თბილისში ვარ, სოფელში ვარ ივლისში. შემოვივლი მე ჩემს ქალაქს, ამ ქალაქის ყველა ქუჩას, ჩამოუვლი ნაცნობ დუქანს. ჭიქას ავწევთ მე და უჩა. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით მაუ. დიდი მადლობა მაუ. მონატრე. ისევ სიცივია კვლავ ჩემს ქუჩებში. ამ მარტოდ ყოფნას ვერ ვეგუები. ალბათ გულში შენ მიყვარხარ ისევ გრძნობ სიცივეში ვრჩები უშენოდ.
რაც დრო გადის, ხომ მით უფრო გნატრობ, გულსენატრები და ცრემლებს არ სწრაფს. კვლავ მახსენდება შეხვედრა ჩვენი, ნუ თუ სიზმარი იყო, ან ცხადი. რატომ დავტოვე ამ ქვეყნად მარტო, მე შენაირად ვერავის მარტო. ლექსის ავტორი გახლავთ ზონა კასპელაშვილი. დიდი მადლობა, ზონა. წარსული წლები. ის დღეები, ისევ წეული, შენგან ვიღავი, მიტოვებული. მომწერე რამე, მითხარი რამე, ჩემი სიყვარული კვლავ გახდა. ღამე. მინდოდა თქმა და ვერ გიბედავდი, როგორ მიყვარ. და ასე ტანჯვით გავიდა წლები, სულ შენზე ვფიქრობ, შენ მენატრები, შენზე ფიქრები, მე არ ვშორდება. და ის დღეები კვლავ მაგონდება მიუყვები ღამეს და მარტო ქუჩებს. მინდა შევეხო შენს ლამაზ ტუჩებს. შენ სხვასთან წახვედი. მე მაინც დაგლოცე. ლექსის ავტორი გახლავთ მიშკა ამირიძე. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ. რძალმა თქვა, მე ჩემს დედამთილს ისე გაუხდი საქმესა, პროფესორი რომ მოგვარონ, ისიც ვერაფერს არ გებსა. მამამ თილმა თქვა, რა ხაშობს, რძლის ამგვარსა ბაასო. წავიდეთ ქალო, მოვშორდეთ ამით უშველოდ თავსაო. წავიდნენ, გადაიკარგნენ, აღარ შანს მათი კვალიო. რძალმა თქვა, ნეტავ გავიგო, ორთავ მოიკლან თავიო. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ლაურა. დიდი მადლობა ქალბატონო ლაურა. უსათავი. გარეთ ქარიქრის ღამეა ბნელი. ნუ თუ არ მოხვალ, მე მაინც გელი. გრძნობა, რომელსაც აქამდე ველი ყოფილა თურმე, საშინლად მწველი. 19 წელი ვიღაცას ველი და მგონი მოდის, ნაბიჯით ნელით, გულში რაღაცა უცნობი ბნელი. გაურკვეველი გრძნობა. ძნელი. ლექსის ავტორი გახლავთ დენდი ინიდან. დიდი მადლობა, დენდი. მამე. საათის ისრის ყოველ დარტყმაზე გამახსენდება ჩემი ხატული. თუ შორს ვარ მისგან ბედა ჩაგრული, სულ თვალწინა მაქვს ჩემი მამული. თუ შორს ვარ მისგან ტოთ ჩახლართული, იბერში ხომ მაქვს ფესვი გადგმული. გინდ დავიღუპო მის ფარგლებს გარეთ, კვლავ მეყვარება, ჩემი მამული. ლექსი გამოგვიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით სერ. დიდი მადლობა, სერ. სად გაქრი თბილისო. თბილისო ჩემ, ლამაზო მხარეო, სად არის დენი, წყალი ან გაზი, სად არის პენსია, ფული, ხელფასი, სად გაქრა შენ, ლამაზი ქუჩები, სად არის შენი ტრადიციები, რად ბაძავს ხალხი სხვებს. ევროპაში რომ მოდა დაძველდა, თბილისში მოდაა დღეს. ლექსი გამოგვიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით სესი. დიდი მადლობა, სესი. ვაზა. სახლში მქონდა ერთი ვაზა. შიგ ყვავილებს ვაწყობდი. დღეში ორჯერ წყალს უცვლიდი და სიყვარულს ნატრობდი. ყვავილები ბევრი მქონდა, იები და ვარდები. ახლა ბევრი არ მაბაზრო. თორემ შემიყვარდი. ლექსი გამოგვიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ცუმარ. დიდი მადლობა, ცუმარ. მთავრობას. აირია მონასტერი, ატყდა დავიდარება. მტერი ცდილობს დაგვიმონოს ძველებურად ძალადა. დევნილებს და ტერორისტებს ვეღარ არჩევს თავადა. ცალკე ყველა მაგრები ხართ, თუმც ხელს გიშლით თამადა. ნეტავ, როდის დაბრუნდებით ღრუბლებიდან ბარადა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი რევას რაზმაძე.
დიდი მადლობა. ბატონო რე. მოგენატრე. მარტო დამტოვე. გავადრო და მოგენატრე. დრო მოვა, იქნებ ახლაც ნანობ შენს დანაშაულს. ვიცი, გიყვარვარ. გენატრები უჩემოთ, მაგრამ იცოდე ვერ ძლებ. დრო ვერ შემცვლის შენგან დაჩაგროს. მოგენატრები, ვიცი. ძლიერ მოგენატრები. ბევრჯერ ინანებ შენს ჩადენილ ამ დანაშაულს. მე შენ არ გაგსჯი. არას გეტყვი არც სულს და არც კარგს. მაგრამ იცოდე, ბედი თვითონ დააგსჯის დაჩაგროს. ლექსის ავტორი გახლავთ ქეთი კურტანიძე. დიდი მადლობა, ქეთი. ფორმა. წვანე ფორმა ლურჯს ჯობია. წვანე გვიცავს, ლურჯი გვწეწავს. წვანე ფორმა მუდამ არის ჩვენი ქვეყნის დამშვენება. წვანე ფულზე არ იფიქრებს, ლურჯი კიდევ ფულზე ფიქრობს. სიმართლესაც ტყუილად აქცევს, ვერც უმტკიცებს ვერავინა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი გიორგი მამასახლისი. დიდი მადლობა, ბატონო გიორგი. იჩის. მომენატრე ჩემო ჯიჯი. უშენობა მაგრად მიჭირს. მე რომ შენს ხმას გავიგონებ, ტანში ჟრუანტელი მივლის. მე ყველა გავისტუმრე, ყველას უარი უთხარი. იმიტომ რომ შენ ხარ ჩემი ერთადერთი საფიცა. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით X-Men. დიდი მადლობა, ბატონო X-Men. უსათაურო. მე ფიქრისათვის ვისჯები. ზოგი საქმისთვის არა. ღმერთო, სადა ხარ მიშვილი. ამდენი ტანჯვა. კმარა. ლექსი გამოგიგზავნა ქალბატონმა ცისნამმა. დიდი მადლობა, ქალბატონო ცისნა. გატაცება შენით. მიჩნდებოდა რაღაც გრძნობა ვერ ვიგებდი თუ რა იყო. გულით რთოდა და ეს გრძნობა ჩემს სიღრმეში გამჯდარიყო. თმები ოქროს კულულებად გიბზინავდნენ მზის სხივებში და ჩემს მზერას იტაცებდი თვალით ფარულ სამოთხეში. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ოთარ ნავროზაშვილი. დიდი მადლობა, ბატონო. ქალების რიგი. თვალი გამირბის აქეთ და იქით. ლამაზ ქალების როცა დგას რიგი. რომელს შევხედო, მე აღარ ვიცი, ალბათ გონი ვარ ხალხს ბეცი, ბრიყვი. ხან მავიწყდება დაკეტვა პირის და ერთად მიჩანს სულ ყველა კიჭი. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ირაკლი ქავთარაძე. დიდი მადლობა, ბატონო ირაკლი. უსათაურო. ბურთის თამაში ჩვენს სოფლად ყანის გათოხდა გონიათ. ჩვენ რომ ბურთისკენ წავედით, ვიღაცა თოხით მოგსდევდა. ჩაჩეხე, სთხლიშე, უთაქე, სულ ყველა ერთად ყვიროდა. ჩვენ სამით ერთი წავაგეთ, გული თავისით ტიროდა. ვანოს და იკას სიმწრისგან თვალთ ნაპერწკალი გწვიოდა. მოპირდაპირე გუნდიდან მეგობრის ცემა გვინდოდა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ვანო ჯაფარიძე. დიდი მადლობა, ბატონო ვანო. უსათაურო. შენ შეიძლება შეგიყვაროს ჩემზე ლამაზმა, მაგრამ არავის ეყარები ჩემზე ლამაზად. შენ შეიძლება მონატრების თოყმა დაგახჩოს და მოდი ამასაც დავარქვათ სახელი. იყოს სიყვარული, გახდა განშორება. ლექსის ავტორები გახლავთ ნათია, შორენა და თამუმა. დიდი მადლობა, ნათია, შორენა და თამუმა. მარჯვე ბიჭები. ბევრი ენერგი დაურგავთ მიშოს, გეგას და იკას. ბიჭებს ჩიტიჩიორა მადლიერი დაურჩა. ლექსი გამოგიგზავნა მიშიკომ, ირაკლიმ და გეგამ. დიდი მადლობა, მიშიკო,
ირაკლი და გეგა. ფარდა მქონდა ყავისფერი, წითელი და ცისფერი, ნაცრისფერი, ალისფერი, ბრონზესფერი, ყვითელი. წვალეც მქონდა, ჭრელიც მქონდა, ზოლიანიც და სადაც. კოპლიანი, ნიშნიანი, შავთეთრი და გათავდა. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ბუდაღა. დიდი მადლობა, ბუდაღა. უსათავო. როცა ფეხბურთს თამაშობდი, ბურთს ურტყავდი თავს. ამხანაგებს ეშინოდათ დაკარგავსო თავს. ტრიბუნიდან გამალებით მე მიკრავდნენ ტაშს. გოგოები აპარატით ხელდამდებდნენ თან. ძალზე ხშირად უსწრებოდა მათი ჩუმი ჩხაკ. აი, ასეთ კუდრაჭებზე ვაშტერებდი თვალს. ხო და ახალ სტადიონზე პრობლემები მაქვს. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ბუდკო. დიდი მადლობა, ბუდკო. სტეფანეს. მე შენზე ფიქრმა ეს ლექსები დამაწერილი. შეგიგონია რომ არავის საინტერესებ. მე შენზე ფიქრით თმა გამითეთრდა და ძარღვებში სისხლი აღარჩქებს. ლექსის ავტორი გახლავთ თაგო. დიდი მადლობა, თაგო. მთავრობას. ერთდროს ჩვენი სახელმწიფო მიზან დასახული იყო. სტრატეგია ქონდა კონი, გადალახა რუბიკონი. ექსტაზში ყავს ახლა ერი, ალტერნატივა აქვს ბევრი. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ნესტა ქადაგიშვილი. დიდი მადლობა, ქალბატონო ნესტა. მიწისთხილი. მე მოვხალე მიწისთხილი და შევჭამე ბევრი. ბევრმა თხილმა მატკინა მუცელი. მუცლის ტკივილს კიშველის მურაბიანი წვენი. სახლში მურაბა არ მქონდა. მტკივა მე მუცელი. ლექსი გამოგიგზავნა ბატონმა თემურ ანთაძემ. მეცახელად ფანდორმა. დიდი მადლობა, ბატონო თემურ. ღამეა, გიყურებ თვალებში. მეც ვხედავ ვნებიან სახეს. შენს ლამას ტუჩებს ვეხები. გიგოცნი შავ თვალებს. ღამეა და ჩვენ მას შევნატრით არ გვინდა გათენდეს მალე. გულახდილი ვარ ღამეში. ღამე. უმთვარო ღამე. ლექსის ავტორი გახლავთ ქეთი კურტანიძე. დიდი მადლობა, ქეთი. უსათავო. დედამიწა, პლანეტა, რომელზეც ჩვენ ცხოვრობთ. დედამიწის ყველა კუთხეს ჰყავს თავისი ერი. გაუმარჯოს დედამიწას. ჰერი. ერთი ორს აქვს ბევრი ფული. ერთს კი არაფერი. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი მირიან სინჯიაშვილი. დიდი მადლობა, ბატონო მირიან. დედის ჯავრი. დედის ჯავრსა ვერვინ მიხვდა. შვილის მეტი ვერავინა. იქნებ რამით დამეხმაროთ. თუ ხარ შვილი ჩემი ხნისა. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ჯემალ ქეშელაშვილი. დიდი მადლობა, ბატონო ჯემალ. არა. დღე და ღამე ჩემ სეზონში არ ყითვარ თრე. ისი რა კარგია. ხახვი, ბრინჯი და ფლავი. სპირტიანი სასმელები, ვოდკა, ღვინო, ლიქიორი არ გავცვლიდი. რომ დავიდო 1.5 მილიონი. მიყვარს სკუჩნად შემოთახში არაყი და თევზი. ასევე დასაყოლებლად საზამთრო და ნესტი. ერთ რჩევას მოგზიმ კაცები. ონიაგზე და არაღზე
შემწვარი მწვადი დაურტყიეთ, აუცილებლად მაღალზე. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი თეიმურაზ ამირანაშვილი. დიდი მადლობა ბატონო თეიმურაზ. უსათავო. მოდი მე და შენ ვიქეიფოთ. მარტო მე და შენ. სადმე გავშალოთ მცირე სუფრა მდინარის პირად. თამადად იყოს საყვარელი თვალების სიტყვა. მხოლოდ ამას გთხოვ. ნუ რას დროს თუ ჩამთვლი გიჟად. ლექსის ავტორი გახლავთ ირა ჩანდლაძე. დიდი მადლობა ირა. სიყვარული. ჩემი სიყვარული დნება ვით სამდელი. ვით მარტის თრეში მოსული თოვლი. მარტოავით ოლე. ტირისვით ტირიფი. ონუგეშუ ობოლისული. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ცისნა. დიდი მადლობა ქალბატონო ცისნა. ქარი ქრის ფოთლებს ცრის. ცრემლებს ყრის სადღაც შორს. აგერ იქით შორს როს უყურებ აგერ ამქარს მიაქვს ცრემლი და ნაღველი. პანჯარაში ვიყურებ. გულს ვაყოლებ, თვალს ვაყოლებ ქარის ხმულს, ფოთლის შრიალს. ქარი ქრის ფოთლებს ცრის. ცრემლებს ყრის სადღაც შორს. ლექსის ავტორი გახლავთ ნინო ამირიძე. დიდი მადლობა ნინო. ახალგაზრდა მომღერლებს. ვერ გამიგია რა არის სიმღერაა თუ ყვავის ჩხავილი. მაგათ მოსმენით გამიჩნდა მე ერთ ადგილას ქავილი. იგრიხები იმანჭებიან გადმოუყრიათ კბილები. კაცს ეგონება რომ ტანზე შემოსევიათ რწყილები. ერთი ორს დაიკიკინებს თავი ვარსკვლავი გონია. არადა ძველ მომღერლებთან ისინი მონაგონია. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი სერგო ბერეკაშვილი. დიდი მადლობა ბატონო სერგო. ხამის მონსტრი. მას უყვარდა დილის წილი. დაფხიზლობდა ღამით. ძალზედ გვიან რომ წვებოდა ამაყობდა ამით. ეს ბიჭი სად დაიკარგა? კითხულობდა ამურა. მეზობლებმა მასში არქვეს დაბოლილი ღამურა. ინსტიტუტიც თავის სტილის შეარჩია ნამდვილად. პირველ საათზე რომ დგება, 2-ზე გადის სახლიდან. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით შვანგლინი. დიდი მადლობა ბატონო შვანგლინი. სიყვარულის სახელით. ჩვენს ქუჩაზე დადიოდი ჩემო კარგო ქრისტინე. ტელეფონზე რომ დავრეკავ ერთხელ მაინც მისმინე. რომ გირეკავ ხმას არიღებ. ძალზედ მწყდება გული. მე მინდა რომ აგიხსნა ჩემი სიყვარული. დამიჯერე ამ სიტყვებს გწერ ძალზედ წრფელი გულით. და აგრეთვე ჩემი წმინდა და სპეტაკი სულით. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით შვანგლი. დიდი მადლობა ბატონო შვანგლი. მე და შენ. ერთხელ ვიჯექი ბაღში მარტო მე. ჩაფიქრებული მარტო მე შენზე. მე მახსენდება შენი თვალები და მინათდება შავი თვალები. როგორ მინდა რომ შენ ჩაგეხუტო და ავისრულო ეს ჩემი ნატრა. ნატრა რომელიც შენ გემონება, ნატრა რომელიც მხოლოდ შენ გნატრობს. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი გოჩა ზანდარაშვილი. დიდი მადლობა ბატონო გოჩა. გაზაფხული. მე მინდა ჭრელი აპრილი იდგეს და მაისის თვეს ველოდო მუდამ. გაშლილ მინდორზე ყვავილებს ვკრებდე და ჩემს დედიკოს მივართვა უმა. მუდამ შვიდობა ძმობა მეფობდებს მარადიულად ყვაოდეს ნუში. ჩემი სამშობლოს გაზაფხული და დიდი იმედი
ბუდობდეს გულში. ლექსის ავტორი გახლავთ რუსუდან ხუროშვილი. დიდი მადლობა ქალბატონო რუსუდან. მივდიოდი ამწყდა ხილი და დავდივარ გაღეღილი. ჩვენ ორნი ვართ ქვეყანაზე. მე და ხილი. მე და ხილი. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ბესა. დიდი მადლობა ბესა. უსათავო. სახლში ვარ მარტო. პადვალში მაქვს ძველი პალტო. ამოვიტანე პალტო. აღარა ვარ მარტო. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ფილიპე. დიდი მადლობა ბატონო ფილიპე. უსათავო. მოგრუბლული ცა. წყლის წვეთიც დამეცა. ძლივს მოჩანს ერთი ვარსკვლავი. ისიც გამექცა. ვნატრულობ დღეს კაშკაშა მზეს და ამ ფიქრებში ვასკდები ხეს. ვაი, ჩემს თავს ტკივილი მკლავს, გვერდით სრულიად არავინ მყავს. არა, მეშველება, ღამეც მეცლება და ყველაფერი ასე მეცლება. მეგონა, კვდები, მე თურმე ვცდები, სიზმრად მინახავს და აღარ ვხვდები. ლექსის ავტორი გახლავთ ანა. დიდი მადლობა ანა. უსათავო. უწინდელ დროს მოგაგონებთ და იმ პურებს ბუმბულას და იმ ბულგებს ვანილიას ფაფუქსა და ფუმფულას. დღეს რომ უიმედონი ვართ რომ აღარ გვაქვს ხალისი, რომ გულები გვტკივა ყველას, რწმენა არ გვაქვს ხალისი, რომ სიმართლე დავიჩივლოთ არ გვაქვს ამის უფლება. ამ დროება მაგვიწეწა, გაგვიფუჭა ბუნება. რომ შიმშილით გავტყდეთ ყველა, ამას არ წუხს მთავრობა. აი, სწორედ ამას ქვია ნაღდი უსამართლობა. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ლაურა. დიდი მადლობა ქალბატონო ლაურა. უსათავო. დღე და ღამე მე ბურთს დავდევ. ურტყამ თავს და ფეხს. ჩემპიონი რომ ვერ გავხდი არ ვემდური ბეც. გოგოებს ხომ დავევასე, აქ მოვსინჯავ ბეც. მაგრამ ბურთზე თავის რყმემამ დამამსგავსა ლენჩს. თავ დარტყმული, რეტიანი. ვერ გავკაჩავ ბევრს. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ბუდკო. დიდი მადლობა ბუდკო. უსათაურო. გათხოვება მოვინდომე. არ მივყავარ არავის. ფიზიკურად არ ამიშავს. შინაგანად ვარ ნაგავი. ვიპრანჭები როგორც ძალმიც თავს ვაწონებ ერთვინმეს. მგონი მასაც არ უნდივარ. დამეხმარეთ რაიმე. ამ წელს თუ არ გავთხოვდები თავს მოვიკლავ. ვაიმე. ლექსის ავტორი გახლავთ ნინო ჯოჯუა წყალტუბოდან. დიდი მადლობა ნინო. თამადა. თქვენ გონიათ თამადობას მარტო სმა და ჭამა უნდა? ყოველ სადღეგრძელოს თავის შესაფერი ლექსი უნდა. თავის დროზე სიმღერა და ტრულაილას ცეკვა უნდა. და საერთოდ მე თუ მკითხავთ, ყველა საქმეს ცოდნა უნდა. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით იღბლიანა. დიდი მადლობა ბატონო იღბლიანა. კახეთი. კახეთია, ჩემი მხარე. კახელი ვარ დიდზე დიდი. მიყვარს ძეხვი, მიყვარს ხორცი, მიტანებით პურით რბილი. მიყვარს ღვინო, მიყვარს პივა, ჩემი სოფლის იდილია. შენ კახეთო გენაცვალე. სწორედ შენ ხარ ჩემი მხარე. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი მირიან სინჯიაშვილი. დიდი მადლობა ბატონო მირია. უსათაურო. ასე რომ მიცქერ და მიცინი რა გქირს. ლამაზი რომ ხარ, ნუ კი ამაყობ, ამეთ ჭირი. ჩემთან
როცა ხარ ჩემი მგონი ხარ და ვხარგობ წახვალ თუ არა ჩავფიქრდები ნოსტი მე სანამ ერთად ვარ მოდი და ერთად ვიმღეროთ ჩვენ სიყვარულშიც გადაიშლება ვარდები დრო დაგიდგება და ინანებ ეს მხოლოდ მაშინ როცა მე დაგეკარგებ ლექსის ავტორი გახლავთ დათო დიდი მადლობა დათო უსათაურო მე შენ სიყვარულს გულით ვატარებ დაღონებული დავიარებ დაკარგე გეძებ რომ მოვიშუშო ნაიარევი მე შენ გაჩუქებ ლამას ყვავილებს გულს კი აგივსებ ნაზი ოცნები მე პაიმანზე შენ დაგიბარებ დაიგვიანებ დაგელოდებ სახში მისული შენ დაღონდები ჩემთან შეხვედრა მოგენატრება მეც იგივეს ხსნობ მაგრამ რა უყო თავს ვერ მოვიღლა დამენანებო ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი შოთა ჩინჩალაძე დიდი მადლობა ბატონო შოთა სამშობლო როცა ვიყავი პატარა ბედმა სადაღარ მატარა სოფლის ერთ მაღალ გორაზე გახარებული ვკივი მე შვენიერი ხარ სამშობლო შენი სახელის ჭირი ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით Sir დიდი მადლობა Sir მზესველოდ მიყვარხარ ცოლო მეტი რა გითხრა რით დაგიმტკიცო ეს სიყვარული ფული არა მაქვს და ამიტომაც ვეღარ მოვიგე მე შენი ქული დადგება დრო და ფულს მეც ვიშოვი ცაზე გაქრება შავი ლოდები ხომ ხედავ ყოველდილით რომ მდგები პანჯერას ვაღებ და მზეს ველოდები ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით იღბლიანა დიდი მადლობა იღბლიანა უსათაურო დრო მიდის ახალგაზრდობა მიყვება ჩემი გრძნობები შენდამი ფიალასავით იცვლე მალე შენი ნაზის სახე რომ დაიტყობს სიბერის კვალს შენ გულისათვის მშვენიერო აღარ გადმოვცურავ მე ზღვას ლექსი გამოგიზანა ავტორმა ფსევდონიმით Sir დიდი მადლობა Sir ფიქრი შემოდგომის წვიმაში ღამე წვიმა ქალაქში ღრუბლებმა დალაშქრეს ცის ლურჯი კამარა როდემდე გეძებო საით წამოვიდე დავრჩი მე მარტო ოცნები სამარ მე შენ გიპოვი გაგიხარდება სიყვარულს გაფრქვევს ლურჯი კამარა მზე გამოვა და ქალაქში დაცხება აბა რა დილა მზეა ლამაზი დღეა ქარმა განდევნა ჯიუტი ღრუბლები ერთი რამ მინდა ამ ცხოვრებაში გავიგო როდის დამიბრუნდები ლექსის ავტორი გახლავთ შოთა ჩინჩალაძე დიდი მადლობა შოთა ინგა გრიგოლიას ნეტავ საით გაგაქანეს ჩვენო ინგა გრიგოლია შენთან ხალხის განშორება არც თუ ისე იოლია შენისთან ჟურნალისტი არ ყვავს და არც ყოლია შენს გამოსვლას ჩვენ ველოდით ისე როგორც ყოველ შობას შუა პროგრამაში ვტყორცნიდი ღიმილიან გამარჯვებას ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი სერგო ბერეკაშვილი დიდი მადლობა ბატონო სერგო უსათაურო ირევა ამინდი ირევა დღეები ირევა წლები მიდიან წლები როგორც წყალი და როგორც მდინარე მალე იზრდები მალე ბერდები ირევა ამინდი ილევა წლები ლექსის ავტორი გახლავთ ნინო ამირიძე დიდი მადლობა ნინო უსათაურო გინდა ცხოვრებას ღვინით აჯობ ხიზელ გონებას დარდი აგიმხრებს წახვალ გადაკრავს სევდაც გაქრება ღვინოში ჩაკლავ
შენს დარდს სევდიანს. მერე ღიმილით დაივლი ქუჩებს. და ვერ ჩაწვდები შემხვედრის ღიმილს, ყალბის სიმშვიდე ისე მოგხიბლავს. შეგუები ლოთის სახელსაც. ლექსის ავტორი გახლავთ დენდი ინიდან. დიდი მადლობა, დენდი. უსათავო. ხიზელს ყოველდღე რომ მცემო მეშინია და გაორბივარ. ერთი ბოთლი თუ დავლიე, ყინულ მჭრელივით დავდივარ. ხიზელი სულ სახში ვზივარ, არავის არ ვეკარები. მე თუ მწრალი დამენახე, ახლოს თუ გამეკარები. დავდივარ და ვიღრინები, მე ვარ თურალი, შარიანი. თუ ქუჩაში გამოვხიზლდი, წამს გავხდები ბანდიანი. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი ელგუჯა ნიკოლაძე. დიდი მადლობა, ბატონო ელგუჯა. უსათავო. თითქოს კარნახობს ცხოვრება, გეყობა ოცნება, კმარა. მე კი გაუსაძლეს ცხოვრებას ისევ ოცნებით ვფარა. თუმცა აღარ მაქვს იმედი, რომ შენთან ვიქნები კარგო. მაინც შენზე ვფიქრობ, იცოდე, არ მინდა რომ დაკარგო. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი ცისნა. დიდი მადლობა, ქალბატონო ცისნა. ღია კარი. დილით არის ნამი. დაუბერავს ქარი. მიყვარს ლარის თვალიდან გაივლის ხანი. კიდევ ღია დატოვე, არ დაკეტე კარი. ჯერ არასდროს არ ყოფილა. მთვარი ასე წყნარი. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით რანდუ. დიდი მადლობა, რანდუ. უსათავო. ნუ გამაგონებ სიყვარულს შენსას. ყურს ნუ დაუგდებ შეთხზულ არაგებს. ნამდვილ სიყვარულს დუმილი უნდა. უხმო თვალებით მოლაპარაკე. და შენ როცა ქსურს თვალებით მითხრა, გულში ჩავიკრა. შენს გულისცემას და ვიზეიმებ ყოველსა დღესა. უსიყვარულოდ სიყვარულს შენსას. ლექსის ავტორი გახლავთ ნინო ჯამატაშვილი. დიდი მადლობა, ნინო. ჩემს საყვარელ შვილიშვილს თამთას. შენი მოსვლით გამომესხა ფრთებია. გავძლო კიდევ მგონი 100 წელია. შენი სუნთქვა ვარდის სუნთქვა მგონია. გვადელუპე შენთან მონაგონი. მხოლოდ შრომით, მხოლოდ სწავლა, ფრთიანით დაგიდგება დღენი მარად მზიანი. არ გენახოს სევდა ერთი წამითაც. დამიბერდი დედითა და მამითა. გამიმრავლდივით ვარსკვლავით სისანი, გზად გეფინოს გაზაფხულის იანი. ლექსის ავტორი გახლავთ ქალბატონი სოფიკო ბურდული. დიდი მადლობა, ქალბატონო სოფიკო. უსათავო. წინათ გვერქვა მილიცია. ვიწონებდით თავს. ფულის გამოძალვას ეძახოდნენ ქრთამს. სახელი გამოვიცვალეთ და ვართ პოლიცია. ქრთამმაც სახე შეიცვალა, გახდა კორუფცია. ფულის მოყვარულები ვართ, ნუ ღარ გვეტყვით უარს, თორემ იმდენს გიბაყუნებთ და გილურჯებთ თვალს. ლექსის ავტორი გახლავთ ნინო ჯამატაშვილი. დიდი მადლობა, ნინო. უსათაურო. დინარის პირას ვიდექი. შენ გაყოლევდი თვალსა. კარგი ხარ, მაგრამ ლამაზო შენ არ უხდები მტკვარსა. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ხუტუნა. დიდი მადლობა, ხუტუნა. შენ რა დადიხარ მარტო. შენ რა დადიხარ მარტო. მე ხომ შენთან ვარ მარად. შენ დადიხარ და მეძებ, შენ კი მაინც ხარ მარტო. მაშინ იარე მარტო თუ ვერ ხვდები რატომ ხარ
ასე მარტო მოდი მოგხვიო ხელი და გაგრძნობინო სითბო და არ იქნები მარტო. ლექსის ავტორი გახლავთ ვატო. დიდი მადლობა ვატო. თავრობას გას გვითიშავენ ხშირ-ხშირად. არავის არ აღვლებს ესაო. თუ დღესაც გაგვითიშავენ ფეხზე კიდია ბევრსაო. ჩვენ პარლამენტში კიდიათ ყველას ტყუილის გუდები. რატომ არ სურთ რომ ეხუროთ თავზე ნამუსის გუდები? ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი დავით გეწაძე. დიდი მადლობა ბატონო დავით. ლოთებს დილით ადრე რომ ადგები შემოსძახებ ძმაკაცებს. 2 ბოთლ ჭაჭის არახს ურტყამთ. მერე კიდევ ბარბაცებთ. ლექსის ავტორი გახლავთ აჩიკო კორძაია. დიდი მადლობა აჩიკო. მანქანა მყავს მე ისეთი მსოფლიოში სხვას რომ არ ყავს. სიჩქარე აქვს 420, იამკებზეც კარგად ქაჭავს. კაბრიოლეტად კეთდება მწვანეა და შავიც დაჰკრავს. შიგნით ტელევიზორიც აქვს, შუქნიშნები ვაფშე ხატავს. წყალზეც დადის, ლიან დაგზეც და არც კლდეზე უჭირს ასვლა. ჰაერშიც კარგად დაფრინავს. ფანტომასის მანქანას გავს. ლექსის ავტორი გახლავთ, ავტორი ფსევდონიმით ხუტუნა. დიდი მადლობა ხუტუნა. უსათაურო. ნახეს კაცი ბჟოლის ხეზე. ხელში ქონდა დუდუკი. ვერ უკრავდა, რადგან ტუჩზე ქონდა დიდი მუწული. ტყუილად რომ არ მჯდარიყო ჭამა ბჟოლის კაკალი. შტო მოუწყდა, ჩამოვარდა და შეერჭო ეკალი. სულ თლად ინვალიდი გახდა, აღარ იცის რა ქნასო. მაგრამ მაინც მედგრად ადგას და არ აყრის ფარხმალსო. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ხუტუნა. დიდი მადლობა ხუტუნა. მიმართვა ბიჭებს. ბიჭებო, შეჩერდით რაღაც მაქვს სათქმელი. გვეყოფა გოგოებს მოთმენა ამდენ. ბიჭებო, გონიათ უთქვენოთ გავქრებით ცდებით, გოგოებს მოგწყვინდა ზღაპრები. ბიჭებო, უჩვენათ ცხოვრება რა არის. უჩვენოთ ერთმანეთს დაუწყეთ ღადავი. სასაცილოა ეს თქვენი ამბავი, დააფიქრდით. ბიჭებო, თუ ხდებით რა სჩადით. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ინიშედეტი. დიდი მადლობა ძვირფას ავტორს. მეგონა ვიტირებდი როცა ვიჩხუბებდი. მეგონა უშეროდ ვეღარ ვიცოცხლი. მეგონა ჩემი გული უკვე მოგიწვენი. მეგონა ვერაფერზე უარს ვერ გეტყვი. მაგრამ არ ყოფილა ასე არაფერი. არა, არ მეგონა ხელს თუ ცალად კრავდი. არ მეგონა შენში თუ ცდებოდი. დღეს კი გაგიცანი შენც და ჩემი თავიც. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით დენი. დიდი მადლობა დენი. ტოტალიზატორს. შენ სადაც ხარ მზე იქიდან ამოდის. ჩემო ტურფა, ჩემო კარგო ალმასო. ფეხბურთებზე მე დღეს მაქვს დადებული. მივალეშიდე მე დღეს რომ არ გავმაზო. ლექსის ავტორი გახლავთ ბატონი დავით გეწაძე. დიდი მადლობა ბატონო დავით. პოლიციელს ზამთარ ზაფხულ გარეთ დგახარ. შვიშტოკით და ჭრელი ჯოხით. წესრიგს იცავ, გამალებით გაიძახი, აქეთ მოდით. მანქანას რომ გააჩერებ, ეძებ მიზეს საეჭვოსა. ამ დროს მძღოლი თავის გულში გიმღერის ჰარი ჰარალოსა. ორლარიანს თუ გააძრობს, ყველაფერი გასწორდება.
შენ საბუთებს უბრუნებ და აღარ ძღირს მეტი შემოწმება. მაგრამ ძღოლმა თუ ჯიბეზე არ გაისვა, ოდნავ ხელი შვიშტოკით და ჭრელი ჯოხით უმოწყალოდ დამირჩები. წესრიგს იცავ, გამალებით, ზოგი მიდის, ზოგი მოდის. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ჭუბლი. დიდი მადლობა, ჭუბლი. უსათაურო. რა კარგია დროს ტარება. რა ჯობია უსაქმობას. შუა დღემდე ვიძინებ და მერე ვიწყებ ხუმრობას. ხან ვიცინი, ხან ვაცინებ მოყარეს და მტერსაო და ცხოვრება ჩემებური ენატრება ბევრსაო. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით პიკულა. დიდი მადლობა, პიკულა. უსათაურო. არ გეგონოთ ლექსის წერა საქმე იყოს ადვილი. 2 ლექსი თუ დაწერე, პოეტი ხარ ნამდვილი. მომებარეთ და გასწავლით ლექსის წერას ადვილად. თქვენც იქნებით ჩემნაირი პოეტები ნამდვილად. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ფანდორა. დიდი მადლობა, ფანდორა. უსათაურო. ფეხბურთში შეხვდნენ ერთმანეთს მტრები, სლავთა ნაკრები და ქართველები. როცა იმედი მიეცათ რუსებს, რომ გაგვიტანდნენ უამრავ ბურთებს, იმედი რუსებს აქ გაუცრუეთ. მოურიდებლად მათ პირში უთხრეს, ახლა დენს ვაქრობთ, ჭამეთ ლავაში. ჩვენ აღარ გვინდა თქვენთან თამაში. ლექსის ავტორი გახლავთ დათა თუთაშხია. დიდი მადლობა, დათა. უსათაურო. კარზე მოგვადგა ზამთარი. უკვე საგრძნობლად ცივა. ხეზე ფოთლები დაყვითლდა, ქარში მიწაზე ცვივა. ჩვენი მთავრობის იმედზე რა გადაიტანს ზამთარს. გაზ და შუქს გაგვითიშავენ, სიკეთის პირი არ ჩანს. მალე მოვიდეს ზაფხული, გულით ვნატრულობთ ყველა. ოხ, რა კარგია ზაფხული, რადგან ძალიან ცხელა. დენიც რომ გამოგითიშონ, დღეა საგრძნობლად დიდი. დარდიც ცოტა გვაქვს ზაფხულში და ცხოვრება გვაქვს 7. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით პიკულა. დიდი მადლობა, პიკულა. სპორტულები. სპორტულები მაქვს ამბროსი, მოსაცმელი და შარვალი. მოსაცმელს გულზე ამშვენებს დიდი 17 ნომერი. ჯიბეები აქვს სიმხელა, დინოზავრიც კი ჩაჯდება. შარვალ სპორტულის ჯიბეში პურის დანაც კი თავსდება. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით შომედა. დიდი მადლობა, შომედა. განძი. დასხდნენ ძმები და დაიწყეს ბჭობა. გონი ბაბუას სიმდიდრე ჰქონდა. გული მithქვამს, სადღაც აქ არის, მოდი მოვძებნოთ, გაფიცებ ძმობას. დაიწყეს ნგრევა ბუხრის და კედლის, სულ ამოთხარეს ყველა ჭურები. განძი ვერ ნახეს, სახლს მთელი დარჩა, ჭერი და კიბის საფეხურები. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით იღბლიანა. დიდი მადლობა, იღბლიანა. სანთებელი. მე მაქვს ერთი სანთებელა, მას ფორმა აქვს ბანანის. სიგარეტს როცა უკიდებ, ალი მწუდება თავამდის. უკან გაზის ხვრელი ადევს, როცა მინდა დავტენი, ხოლო როცა არ მჭირდება, მყის ჯიბეში ჩავტენი. ლექსი გამოგიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით შომედა. დიდი მადლობა, შომედა. წვერი. წვერი ამომდის ჩქარ-ჩქარ. გასაპარსად ბრიტვა არ მაქვს. ქუჩაში, როცა გავდივარ, ხალხი მეძახის მე პაპას. არა და
სულ 20 წლისა ვარ, სულაც არა ვარ ბებერი. ბრიტვას ვიყიდი, გავიპარსავ, აღარ ვიქნები რეგვენი. ლექსი გამოგვიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით შომედა. დიდი მადლობა, შომედა. უსათავო. მიყვარს არყის და ღვინის სმა, მაგრამ ლუდსაც არ ვიწუნებ. თუ სასმელი რამე არ მაქვს, მე მთელი დღე ვწუწუნებ. პლანიც მიყვარს, სიგარეტიც და ქუჩაში ყიალი. კეიფი და დროსტარება ძმაკაცებში გრიალი. თვრალი მე ვარ შარიანი, მიყვარს ჩხუბი, გინება. ტელეფონს ჩამოვეკიდები. რა უხნა, არ მეძინება. ლექსი გამოგვიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ფანდორა. დიდი მადლობა, ფანდორა. უსათავო. შენ რომ გიმზერ ჩემო ვასო, ლექსის წერა მინდება. ისე კარგად კითხულობ, რომ გეგონება სიმღერა. შენი ნიჭით მოხიბლული ეკრანს ვეღარ ვშორდები. ნეტა ვასოს ნიჭი მოგცა. მეძახიან მშობლები. ლექსი გამოგვიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ფანდორა. დიდი მადლობა, ფანდორა. სიყვარული არ ყოფილა. ღამე თვარე მოწყენილა და ჩემსავით დუმს. სიბნელეში გაფრენილა ვარსკვლავს უმზერ ჩუმს. სიყვარული არ ყოფილა მაშ რატომკე გულს. და სივრცეში ჩემი გული მიხვევა გზას რთულს. მე გთხოვ შეშვა შენ ჩემს სულს. ლექსის ავტორი გახლავთ ტიფშა ინიშედეტია. დიდი მადლობა, ტიფშა. ძოთ ნანა. მე მყავს ერთი მეზობელი, მას ვეძახი ძოთ ნანას. მას ყავს ორი კარგი შვილი, ლოვიკა და დიანა. შვილი ყავს ძოთ ნანას, ეძახიან ლანას. ძლიერ უყვარს თავის შვილი, ლანას დედას, დიანას. ლექსი გამოგვიგზავნა ავტორმა ფსევდონიმით ოთარმენა. დიდი მადლობა, ოთარმენა. ზღვა. გეგონება ეს ზღვა სადღაც მიდიოდეს. გზას ადგეს და შიში ჰქონდეს ბინდის. კი არ მიდის, ადგილს ტკეპნის, მიდი მოდის. არცა დგას და არცა საით მიდის. ლექსის ავტორი გახლავთ თეონა არაბული. დიდი მადლობა, თეონა. უსათავო. არც ფული მაქვს, არც საჭმელი, არც ხელფასი ასაღები, არც ქონება, არც გონება, არ მსურს რამის გაგონება. მე მსურს მხოლოდ ერთი რამე, მქონდეს საკიშკაო ცოტა. ოცნებებით დავიღალე, აღარ მინდა მეტის მოცდა. ლექსის ავტორი გახლავთ ლოვა ალექსანიანი. დიდი მადლობა, ლოვა. უსათავო. გუშინ ერთმა კაცმა მითხრა პენსიები დნებაო. ისე იყო გაყინული, რომ დნობისგან ქრებაო. ნეტავი ვინმე მოგხედავდეს, აღარ არის საშველი. ჩვენი დარდი არავის აქვს, არ ვინ აკვავს მაშველი. ხოლო ერთი ოცნება მაქვს, გათბეს მათი გულები და უკლებლივ დაგვიბრუნდეს გაყინული ფულები. ლექსის ავტორი გახლავთ ლოვა ალექსანიანი. დიდი მადლობა, ლოვა. არ დამიჯეროთ რჩევა. ერთი რჩევა მინდა მოგცეთ და არ დამიჯეროთ ახლა. და თუ ვინმემ გაწყენინათ მას, უთხარით მეყო პაკა. ბევრი წყენა ავიტანე, ბევრსაც უთხარ წადი პაკა. მაგრამ აღარავინ დამრჩა. დავრჩი მარტოდ. აბა. ლექსის ავტორი გახლავთ ტიფშა ინიშედეტია.
დიდი მადლობა. ტიპშა.